აქედან მესმოდა უარყოფითი რაღაც რეპლიკები და ეკა კვალიაშვილს ჰქონდა ყველაზე ისეთი მძაფრი რეაქცია, ეხლა როცა უსმენდა ქალბატონ გოგოლის, რატომ? Ну, ратом да. Ара, თქვა მან ხელისუფლების წარმომადგენელმა, რომ ადამიანები, რომელთა პროფესიაც დაუშვა დღეს არაძლევთ იმის საშუალებას, რომ კონდეთ სამსახურები, მათ ეხმარება სახელმწიფო სოციალური პაკეტები და ასე შემდეგ. ზუსტად აი ამაზე მქონდა რეაქცია, რომ რომელ სოციალურ პაკეტებზეა საუბარი, მე არ ვიცი, არ ვიცი რა პაკეტი. აზრზე არა და რომ მაგალითად სახელმწიფო დაზღვევა, რომელმაც ქალბატონმა გუგულიმაც აღნიშნა, ძალიან ბევრ ადამიანს უხსნა ძალიან სერიოზული პრობლემა. ასე რომ არმჭიდებას დასწორებული სამსახური მჭიდებაში რა უკვე. იცი რა, თუ ვინიცობა და ჩემი ეხავე მოგცემ სიტყვას და ვინიცობა და მე რომ მომღერალი, იმიტომ რომ დღეს რაღაცნაირად დაკნინებულია ეს სფერო რაღაცნაირად. Ну მე ხედავ ამას, იმიტომ რომ მე მართლა ვთვლი რომ ნამდვილად პროფესიონალი ვარ და შემიძლია ხო ჩემი საქმე და მომქმედი მომღერალი ვარ, მაგრამ ვარ აბსოლუტურად უმოქმედოთ, იმიტომ რომ წელიწადში სამი კონცერტი ეს არ არის მოქმედება რა. წელიწადში სამი კონცერტი თავს ვერ ირჩენ, ვერც თავს ირჩენ, ვერც ოჯახს არჩენ, ხო? და ხა მე მაგალითად კვალიფიცირდით ოგი. ხო, გადაკვალიფიცირდე რა შახტიორი გამოვიდა, თუ რა უნდა გავაკეთო, ვერ გავაკეთო. რა უნდა გავაკეთო? კარგით, მოდით ოთარაბესაძეს მივცემ სიტყვას, კიდევ ერთი პირდაპირ ჩართვა და შემდეგ უკვე ყველას თამარი ძალიან დიდი დოზი თავის. ერთი სიტყვი დავასრულებ, რომ მე პირადად ხო, აი არანა მე მეტო გამეცინა, რომ არანაირი სოციალური რაღაცა დახმარება და უშო სახელმწიფოსგან მე მსგავსი რამე არ მახსოვს და არ ვიცი და თუ ყოფილა ესეთი სახელმწიფო დაზღვევას არ იყენებ არ სამგებლო? რომელი სახელმწიფო დაზღვევა? ჯანდაცვაზე აი საყოველთაო რა? ხო, ნუ საყოველთაოა გასაგებია, კარგი, ის საყოველთაო.